აქლემი უფრო ადვილად შეძლება ნემსის კულტში, ვიდრე ქალი დირექტორთა საბჭოს შემადგენლობაში. მაგრამ მაინც მოახერხე. ადვილი არ ყოფილა. ამისათვის ისეთი ბრძოლის გადატანა გიხდება ქალს, რომელიც უკვალოდ არ ქრება. გაუხეშებს, ხანდახან გაბოროტებს კიდეც. იქამდე არ მქონდა ეს ღრმა ნაოჭი შუბზე. მაგრამ რას ვიზამთ, ყველაფერს თავისი ფასი აქვს. Да ты пулика, ботоксит научсац адвила дафара. Мне им кадебис рицус вегутни, რომლებმაც კარიერის გამუშვების გაჩენაზე უარი თქვეს. Арц нано, საოცარი მეგობრები მყავს. Вин თქვა, რომ ქალი მაინც და მაინც დედა უნდა გახდეს, რომ რეალიზებულად იგრძნოს თავი. Памперсис рекламას უჯერებთ, თანაც სიტყვა შეგიძლია კაცისგანაც მიიღო. Მე კოლეგას გავყევი ცოლად. Каргия ერთად მუშაობა და ცხოვრება. არაჩვეულებრივია, როცა ცხოვრების თანამგზავრი შენი მოკავშირეა და ერთ საქმეს აკეთებ. საღამოობით მეილებს პასუხობ და მე ერთად იძინებ. ერთნაირი აიპადები, ერთნაირი განრიგი, ერთნაირი სტრესები, ერთნაირი აიფონები ან ბლეკბერები. ზოგს მაინც ბლეკბერი უჩემია. ერთი და იგივე მივლინებები, პირველი კლასის მატარებლები, Wi-Fi, ლიპლაუნჯები, ერთნაირი ხელფასები. Тех, сана мертнаих хелпасები ქონდა ყველაფერი წესრიგში იყო. მართალია საკმაოდ რო დამჭირდა რომ მას დავწეროდი. ყველა კარგად ვიცი, რომ ერთი და იგივე გამოცდილების ქალსა და მამაკაც შორის ქალს ნაკლებს უხდია. ქალი ნაკლებად პრეტენზიულია. სამჯერ უფრო მაგარი უნდა იყო კაცზე, რომ იგივე გადაგიხადონ რაც მას. მაგრამ მაინც მოახერხე. პრობლემა ის იყო, რომ გადავასწარი კიდეც. მასზე მაღალი ხელფასი მქონდა. საგანგებოდ ნამდვილად არ მიქნია ეს. პირიქით, ცოტა მერიდებოდა კიდეც. თავიდან არც მუთხარი, არ ვიცი რატომ, მაგრამ გულის სიღრმეში დამნაშავედ ვგრძნობდი თავს. თითქოს მასზე მეტი შემოსავალი მის მამაკაცურობას დაამცირებდა. მე შინოდა, შეურაც ყოფილად არ ეგრძნო თავი. მაგრამ მერე ვიფიქრე, ჩემი მშობლების შემდეგ სამყარო ცოტათი შეიცვალა მეთქი. Мама арамшаობდა დედას, მიუხედავად იმისა, რომ დედას უნივერსიტეტი ჰქონდა დამთავრებული. არ ვიცი რატომ, ალბათ ღირსება რომ არ შელახოდა, რომ არავის ეთქვა, რომ მისი ცოლი იძულებული იყო ეშკოლა. დედას ძალიან უნდოდა მუშაობა, მაგრამ არასოდეს შეძინააღმდეგებია. მე დედა ჩემი არ ვიყავი. ხოდა არდექი და სიმართლე გამომხრივი. თან პარიზში 500 კლავიან სასტუმროშიც დაუპატიჟე შაფატკვირას. იმ დღიდან დაიწყო უბედურებები. ნელა შემოჟონა შხამმა ჩვენს ურთიერთობაში. აღარც ისეთი ჭკვიანი ვიყავი და აღარც ისეთი საყვარელი, როგორიც ადრე. ყველა შანსს იყენებდა, რომ ჩაეწიხლა ჩემი თვითშეფასება. ქალებს ისედაც დაბალი თვითშეფასება გვაქვს. მალე შეტევაზეც გადმოვიდა. ჯერ სახლში, შემდეგ კი სახალხოდაც, მეგობრების, კოლეგების წინაშე. დახშული ბრაზი, სასტიკი სარკაზმი, დაუნდობელი, მუდმივი კრიტიკა. ჩემი გაკეთებული არაფერი მოსწონდა. მუდმივად მიტევდა, სანამ საბოლოოდ არტყმა არ მომარკვდა. მარმარილო საფერფლე შიკ შუბლში. მაისი საღამო იყო. ახალი დაბრუნებულები ვიყავით სემინარიდან საბანკო პროცენტების თემაზე. ჯერ კიდევ ცოცხალი ვიყავი. შეეძლო გადავერჩინე. ის კიდევ უძრავად მიჩერებდა. ხროტინები მის ფეხთით, უსუსური და მორჩილი. როგორც იქნა, მომერია. არაპირებდა ამის გაკეთებას, მაგრამ აღარ შეეძლო ატანა. მისთვის ზედმეტად გამიზარდე. ვეღარ ვიწყობდა ფეხს, ვეღარ ვიძლებდა კონკურენციას. დამცირებულად გრძნობდა თავს და სხვა გზა არ ჰქონდა. ფიზიკური ძალისთვის უნდა მიემართა. ამაში ჯერ კიდევ მჯობნიდა. Полукцолаши, майнц мовико.